შევაფასოთ ბიბო რეალურად. მოვიდა ესეთი ჩანთაში, 10-დან 10 ჩემი აზრით. ნახეთ. აი, რო კბიჩავ პირველ რიგში მოდის აი სიმჟავე რა. და აი სიმჟავეს რო იგრძნობ, მერე იწყებს სიტკბო გამოვლინებას. მთლიანობაში აი ძალიან დაბალანსებული გემოა აქ. არც ზედმეტი სიმჟავე აქვს, არც ზედმეტი სიტკბოა. ჩემი აზრით ალუბლის ბიბოს 10-დან 10. ტექსტურაც საკმაოდ მაგარია რა. ახლა ოდნავ უფრო რბილია, იმიტომ რომ პატარებს რო ვჭამთ ხოლმე, მე პირადად ძალიან რთულად იღეჭება და ამ დიდს ფიზიკურად ვერ შეჭამ, ეგეთი მაგარი რო იყოს. თვითონაც ვერ შეჭამთ თვითონ 2 კილოგრამიანს და ამას კიდე რა უჭირს. არა, ესეც არ არის პატარა. არის წითელი ბიბო. და ნახეთ უბრალოდ რა ლამაზია. აი, ულამაზესია. არ ყოფნის რა. 500 გრამიანი ბიბო არის აი იდეალური სტარტერი 2 კილოგრამიანი ბიბოსთვის. აი ვინც დარწმუნებული არ ხართ და არ იცით რა გემო შევუკვეთოთ, 500 გრამიანი ამისთვის არის იდეალური.